Kutaisis momavali tslis biudzhetis proekts tveze metia ganihilaven sakrebulos komisiebi da fraktsiebi. Biudzhetis shedgenis protsesshi Kutaisis aghmasrulebelma khelisuflebam araerti shekhvedra gamarta samokhalako sazogadoebis tsarmomadgenlebtan, romlebmats merias rekomendatsiebi tsarudgines. Kulturul humanitaruli fondis Sohumi ertertia, romelmats proektis genderuli sakonsultatsio sabjoebi regionebshi socialuri tsvilebebistvis, parklebshi mosakhleobis svadasva jgupis saqiroebebi da 2014 წლის ბიუჯეტის გენდერული მხარე გამოიკვლია. Მომავალი წლის ბიუჯეტის შედგენისას კი ფონდის პროექტის ფარგლებში არსებულმა გენდერული თანასწორობის საბჭომ ქალაქის მერისთვის რეკომენდაციები მოამზადა. Პროექტის კონსულტანტი ემა კამკია აღნიშნავს, რომ საჭიროების კვლევა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ამ დროს იკვეთება სოციალურად დაუცველი, დევნილი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი და ახალგაზრდა ქალების პრობლემები. ემა კამკიას თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტი გენდერულად დაბალანსებული იყოს. Სამწუხაროდ, რაც არ უნდა ხელისუფლებაში ეცალოს, ბიუჯეტის მეტი წილის გადაწერა ხდება უბრალოდ წლიდან წლამდე და ბევრი რაღაც არ იცვლება სიღრმისეულად. აი სწორედ ეს არის გენდერული ბიუჯეტის არსი, როდესაც ის რესურსები, რაც არსებობს, არის თანაბრად განაწილებული მათზე, ვინც ამ რესურსებით უნდა სარგებლობდეს. Შეიძლება ითქვას, რომ გენდერული ბიუჯეტის ცნება საკმაოდ ახალია და ძალიან არაპოპულარულია. თვითონ გენდერული ბიუჯეტი უნდა მოდიოდეს ცენტრალური ხელისუფლებისგან პირველ რიგში, მაგრამ პარალელურად უნდა მიდიოდეს ეს ტენდენცია, რომ ადგილობრივი ბიუჯეტიც იყოს გენდერულად ორიენტირებული და გენდერულ პოლიტიკაზე მორგებული. Kutaisis sakrebulos umravlesobis tsevris genderuli tanastorobis sabjos khemzvanelis Irma Petriashvelis informatsiit sakrebulostvis sabjom sheimushava rekomendatsiebis 15 punktiani paketi, romlis nakhvari skolandel datsesebulebebshi kwebis saganmanatleblo programebis sanitaruli pirobebis gaumjobesebasa da pedagogta gadamzadebas ekheba. Irma Petriashvelis ganzghadebit autsilebelia genderuli tanastorobis sakitkhebze gadamzadnen adgilobrivi titmartvalobis tanamshromlebi. Გამოვყავით ის პრიორიტეტები, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია და აქტუალური არის საზოგადოებისათვის და მართლაც შეცვლიდა იმ გარემოს, რომელშიდაც ჩვენ ვცხოვრობთ. ამიტომ იყო, რომ სკოლამდელი აღზრდა ავიღეთ ერთ-ერთ პრიორიტეტად, თვითმართველობაში მომუშავე თანამშრომლებიც აქტიურად ჩაერთონ და მათი ცნობიერებაც ამაღლდეს გენდერულ ბიუჯეტთან დაკავშირებით. ევროპაში გენდერულ ბიუჯეტს კეთილდღეობის ბიუჯეტს უწოდებენ, იმიტომ რომ ყველა სოციალური ფენის ინტერესია გათვალისწინებული და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ასეთ კეთილდღეობის ბიუჯეტს მიუახლოვოთ ქალაქის ბიუჯეტი და ეს მოხდება რა თქმა უნდა ეტაპობრივად და მხოლოდ 2015 წლის ბიუჯეტის მიღება ამ ვერ გადაწყვეტავს ამ პრობლემებს. Irma Petriashvilisgan განსხვავებით საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ აღმასრულებელმა ხელისუფლებამ მათი შენიშვნები ბიუჯეტის პროექტზე მუშაობისას არ გაითვალისწინა. ფრაქციის წევრის ბესიკ ბრეგაძის განცხადებით, საკრებულოს სხდომაზე 2015 წლის ბიუჯეტის პროექტს მხარს არ დაუჭერს. Am biugetis, საერთო მოცულობა არის 47 მილიონ 745 ათას 400 ლარი. Მილიონ 750 ათასი დაახლოებით მთელი ბიუჯეტის 2% მიდის ქუთაისის კაპიტალურ მშენებლობას. Და ადმინისტრაციულ ხარჯში, რომელშიც 35%-ზე მეტია, იმიტომ რომ აიპებს და იმ ორგანიზაციებს, რომლებიც მიბულია ბიუჯეტზე, დაახლოებით ამდენი თანხა მიდის მარტო მართველობაზე. დანარჩენი თანხები, რაც გვაქვს, აბსოლუტურად ყველა არის ექსპლუატაცია. მიმდინარე ხარჯს საერთოდ აჭირდება მართველი. ენერგიის არ არსებობის პირობებში მაინც დაიხარჯება. Besik Bregadzis საპასუხოდ Kutaisis ვიცემერი კონსტანტინე ქავთარაძე აცხადებს, რომ თვითმართველობა მომავალი წლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დასაფინანსებლად პრიორიტეტულად სოციალური სფერო მიიჩნია და ამ მიზნით 2 მილიონ 400 000 ლარის პროგრამები განხორციელდება, რაც 700 000 ლარით მეტია წელს განხორციელებულ პროგრამებზე. Იმ ფონზე, როდესაც რეგიონალური განვითარების ფონდიდან მოდის 15 მილიონი კაპიტალური შინაარსის დანახარჯი, 10 მილიონი წამოვა მუნიციპალური განვითარების ფონდიდან შეღავათიანი პერიოდით და 3 წელიწადში 2%-იანი კრედიტით და ეს 30 მილიონი საქმეს გააკეთებს, აქედან გამომდინარე, ბიზნესშეწონილად ჩავთვალეთ, რომ ჩვენ აქცენტი აგვეღო მიმდინარე და ზუსტად სამართავი სოციალური ყოფით პრობლემებზე, რაც ასე გადაუჭრელია წლების მანძილზე. Kutaisis 2015 წლის ბიუჯეტის პროექტ საკრებულო კენჭს 19 დეკემბერს უყრის. Მომავალ წელს Kutaisში 47 მილიონ ლარზე მეტის დახარჯვა იგეგმება.